მოკლედ აი ესე ადგილას მოდივარ, აგერ იქით ხარეზე შემოდგული ხახო არის კიკეთი, აქედან ლამაზად ჩანს კიკეთი. აი ახლა დაგანახებთ. აი ეს არის კიკეთი. მოკლედ ძალიან ლამაზი ადგილია რა, ხშირად მოდივარ. ვათვალიერებ. ანუ ბუნებას ტკბები. ვათვალიერებ სიბინძურეს. რა პრობლემები აქვს გარემოს, რა ვის არ მიცემ უფლებას. დააბინძუროს რა და გაანადგუროს ტყე. თუ არა დარწმუნებული ვარ, ბუნება ისეთ პრობლემას შეუქმნის ადამიანს. ჩვეულებრივად მოწამლოს. Tu ადამიანი არ გაუფრთხილდება ბუნებას. აი თუ გაუფრთხილდება, მაშინ აუცილებლად ბუნებას გაუფრთხილდება. ვის აიწამლება, წარმოიდგინეთ თქვენ. არ არის ნაყოფიერი. ნაყოფებს რო უყურებ, ხო? პრობლემა არის რა, წარმოიდგინეთ. აი ესეთ რამაზ ადგილას რა მოდიხარ ხშირად, კბები სუფ და ჰაერი და თქვენ წარმოიდგინეთ. ვიღაცა იდიოტი რომ მოდის და აბინძურებს. საშინელება არ მეგობრებოდეს რაღაცა ფუჭდება. ასე რომ გირჩევ თქვენს, ამოხვიდეთ, დატკბეთ, დავეხმაროთ ბუნებას. დავეხმაროთ იმ თვალსაზრისით, რომ ადამიანი რომელსაც დავინახავთ, რომ ჭამს, кейფობს, ამევიდეთ უთხრა და შევთავაზოთ ერთი ლამაზი სიტყვა, რომ არ დაყაროს ნაგავი. თუ დაიწყეს ახლა რომ ჭკვას მასწავლიო, არა პრობლემა, გასცემ პასუხს. სადაც იმდეს გაბედავთ, რომ იხვიდეთ და უთხრა და გააფრთხილოთ, ესე იგი ექნებათ იმის საშუალებას. როგორ გასცეთ ეგეთ თავხედებს პასუხი. ახე რა მაგარი ადგილია მეგობრებო. აი აქ მომდივარ ხშირად. აქ ვჭდები. გადავყურებ ხეობას. და სუნთქავ. სუფთა ჰაერს. ახლა შენიერი ადგილია. აგიტომ გეუნებით, ვინც ხართ უსაქმურად და უყურებთ კინოებს. გაქვთ ჯანმრთელობასთან პრობლემა. თავზალა დაატანეთ. ამიჯერეთ დაგეხმარებათ ბუნება. გაისეირნებთ, სუფთა ჰაერს შეაყლაპავთ. ეს მიაწვდეთ ჟანგბადს. და მან დამთავრდა თქვენი სიზარმაცეც. დეკ, ბუნები იმიტომ რომ დაალაგონ სანამ ჩანს. ცხეთისკენ მაგალითად სიბინძურე თუ თოვლი მოვიდა ის არ გამოჩდება და სანამ დროა სანამ ჩანს ხო დაალაგონ მერე როცა დათვება ბალახი რო გაიზრდება გველებით იქნება მერე სავსე და ეხლა დამლაგებელი არავინ აღარ იქნება მაგ დროისთვის და მაგიტო ვეუნები და მაგიტო ვთხოვ ყველას რომ დამეხმაროთ და დავეხმაროთ ბუნებას და უეჭველი ბუნება დაგვეხმარება ჩვენ.